შინაგანი ბავშვი ასტროფსიქოლოგიაში როგორ უნდა დავინახოთ, როგორ უნდა შევიგრძნოთ და რა არის მთავარი განკურნების ფაქტორები შინაგან ბავშვზე, როცა მუშაობთ. მაგალითად, როცა თერაპიულად მოდიან ხოლმე ჩემთან, უფრო ასტროლოგიური კომბინაციებით და ფსიქოლოგიურად რო გვინდა ვიმუშაოთ მაგალითად შინაგან სტრუქტურებზე, ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ პირველ რიგში ზრუნველობა როგორ ქონდა, რა იყო დანაკლისი, ან რა იყო ჰარმონიული, რა იყო დისჰარმონიული, ან რა შინაგანი ემოციური უსაფრთხოების ნორმები გააჩნია ადამიანს, ხო, ის ნორმალური გარემო მაგალითად უსაფრთხოებისთვის რაც არის საჭირო, როგორ ვლინდება. შეგვიძლია დავინახოთ მთვარის მეშვეობით, მთვარის ასპექტებით, მთვარის სახლით. მთვარე ეს არის საბაზისო შინაგანი მოთხოვნილებები, რომელიც შინაგან ბავშვს ესჭირდება. შემდეგ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ქირონი, ეს არის შინაგან ბავშვს რის ეშინია ყველაზე მეტად და რა ჭრილობა იყო ბავშვობაში, რა მთავარი ტრამვა მიიღო ადამიანმა. ქირონის ასპექტებით შიშებს უყურებთ, უფრო აი ჭრილობებს უყურებთ, რა უნდა მაგალითად ბავშვს შინაგანად, თუმცა ეს ძალიან გაცნობიერებული არ არის, ეს შინაგანი შიშები არის, შინაგანი ჭრილობები არის, რომელიც მთელი ცხოვრება მე ვცდილობ ქირონის არქეტიპით, ხო, რომ უმკურნალოთ ამ ჭრილობებს, სხვებით, სხვებზე ზრუნვით, ან სხვებისთვის ჩვენებით, რა გვინდა ჩვენ, სხვებს დავეხმაროთ, რომ თითქოს ჩვენ დავეხმარებთ ჩვენ თავს და ყველაზე მთავარი დაფარული შიშები, როგორც წესი იმალება ხოლმე შავ მთვარის მდებარეობაში, მთავარი შიში შინაგანი ბავშვის. აი ამიტომ როცა ამ ყველა შეს ვაერთიანებთ, მთვარში შეიძლება მხოლოდ ან მთვარეს ავყიდოთ ეს თემა, ან შავ მთვარეს, ხო? ის ნაწილდება ნენელა ქვევით რომ ჩავდივართ არაცნობიერში და შავ მთვარე ეს არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი, მოდი ესე ვთქვათ, ჭრილობა, ტკივილი, უარყოფილი შინაგანი მე. იუნგის რო ამბობდა ხოლმე რომ ჭრილი აგვიტანს, რასაც ხშირად უყურებთ ხოლმე, ხო? და ნუ მერე თან იქ სისულელებს ვაკეთებთ ელიტის ზონაში, ან ძალიან აგრესიული შეიძლება ვიყოთ, ან პირიქით საერთოდ გაურკვევლობაში ვიყოთ. ხო, შავ მთვარის ზონაში ეს არის შინაგანი ბავშვი, რომელსაც რაღაც უნდა და ჩვენ იმას არ ვაძლევთ. ან ვაძლევთ ძალიან დესტრუქციულად, ხო? და არასწორად. როცა პირად ურთიერთობებში ვიჭედებით, მან განსაკუთრებით შავ მთვარის ენერგია არის ხოლმე, როგორც პროექციული ნაწილი. ჩვენ პოლარობას ვხედავთ და ეს პოლარობა, როგორც წესი, ეს არის, რომ მე ჩემში რასაც არ ვღებულობ, ის დავდრგუნე, იმიტომ რომ არ ვიცი როგორ გავუმკლავდა ეს იგივე სემსგავსება მანქანა რომ მყავს მაგალითად ძალიან მაგარი მანქანა და მე არ ვიცი ტარება და სულ ცდილობ ვიპოვო ვინმე კარგი მძღოლი ჩემ მანქანას ვინც გაატარებს. ატაროს ამ ჩემი მანქანა, თქო მე არ ვიცი და საჭესთან.